მოგესალმებით ყველას. გამარჯობა. ანა ბუბაშვილი, ხსოვნის სახალხო. ძალიან ძნელი ამ სიტყვების წარმოთქმაც კი. ნიჭიერი მომღერალი ანა ბუბაშვილი 11 სექტემბერს მოსკოვში გარდაიცვალა. მისი ტრაგიკული გარდაცვალება თავზარდამცელია ყველასთვის, განსაკუთრებით კი ჩვენთვის, მისი მეგობრებისთვის. დღევანდელ საღამოში ანას სწორედ ის მეგობრები ვიღებთ მონაწილეობას, რომელთან ერთადაც ანამ აქ თბილისში სტუდენტობის წლები გაატარა. ჩვენი სურვილია ამ კონცერტით კიდევ ერთხელ გავიხსენოთ ჩვენი საყვარელი მეგობარი და პატივი მივაგოთ მის ნათელს ონას. მისი მოულოდნელი გარდაცვალება უდიდესი ტკივილია თითოეული ჩვენთაგანისთვის. ვიდრე სცენას ანას მეგობრები დაეკავებენ, გვინდა რომ ეს საღამო თავად ანას სიმღერამ გახსნას. მაშასე დიმიტრი არაბიშვილი ამერის მთებზე. ღერის ანა ბუბაშვილი. Thank you.
ანა 1991 წლის 6 მაისს გიორგობა დღეს მოსკოვში დაიბადა. ანა მოსწონდა ძალიან და ჩვენს გვთხოვდა მის მეგობრებს მიგვემართან ისე, როგორც მის პირადობის დოკუმენტებში იყო აღნიშნული. ის ერთი წლის იყო, როდესაც ოჯახი მოსკოვიდან საქართველოში, კერძოდ კი ქუთაისში დაბრუნდა საცხოვრებლად. პროფესიული მუსიკის შესწავლა ენიტო ბალაჩიძის სახელობის ქუთაისის ცენტრალურ სამუსიკო სასწავლებელში დაიწყო. კლასიკურ ვოკალს პედაგოგ ლუბა ლომაკინას ხელმძღვანელობით ეუფლებოდა. 2008 წელს ანამ სწავლა თბილისში დიმიტრი არაბიშვილის სახელობის პირველ მუსიკალურ სასწავლებელში განაგრძო. აქ მისი პედაგოგი გახდათ მარიცა მაღლაფერიძე. 2010 წელს ის თბილისის მანუ სარაჯიშვილის სახელობის სახელმწიფო კონსერვატორიის საშემსრულებლო ფაკულტეტზე ჩაირიცხა. ვოკალურ სიმღერას კონსერვატორიაში დოდო დიასამიძის კლასში ეუფლებოდა. აღსანიშნავია, რომ რამდენიმე წლის განმავლობაში ინტენსიურად მეცადინეობდა ნოდა რამტულაძესთან. 2011 წელს ანას ოჯახში ტრაგედია დატრიალდა. მოულოდნელად გარდაიცვალა ანას ძმა, 14 წლის დავით ბობაშვილი. მომხდარმა ტრაგედიამ ყველაფერი შეცვალა. ის, რომ ანა კონსერვატორიას თავი არ დაანებას და ზოგადად სიმღერა არ შეუწყვეტია მისი მეგობრების და განსაკუთრებით კი უშუალოდ მისი პედაგოგების, დოდო დიასამიძის, ალა სიმონიშვილის, მიშელინა ქობალიანისა და კიდევ სხვათა დამსახურება. მიუხედავად დიდი ტკივილისა და სირთულებისა, ანამ ყველა ბარიერი გადალახა იმისთვის, რომ დგარიყო სცენაზე და ემღერა. Thank you.
Ты и сам не подписываешься.
აკადემიაში განაგრძო. ეს იყო საოცრად აქტიური ნამდვილი პერიოდი მის შემოქმედებით ცხოვრებაში. მიმოწერასა თუ საუბრებში გვწერდა, რომ ძალიან ბედნიერია იმ შემოქმედებითი ცხოვრებით, რომელიც მას მოსკოვში აქვს. ბედნიერი იყო დიდ ქართველ მომღერლებთან, ზურაბ სოტკილავასთან და მაყალა ქასრაშვილთან ურთიერთობით, რომელიც თვალყურს ადევნებდნენ ანას პროფესიულ ზრდას. სწორედ მაყალა ქასრაშვილის რეკომენდაციით გააგრძელა ანა გრესინების სახელობის მუსიკალურ აკადემიაში ვოკალის შესწავლა პედაგოგ რუზანა ლისიციანთან. კონცერტმაისტერ გალინა მიხეევასთან ინტენსიური მიცადინეობების სტანისლავსკის თეატრში. კონცერტები, სპექტაკლები, ვოკალური საღამოები, ანას დღეები უფრო და უფრო მრავალფეროვანი და საინტერესო ხდებოდა სავსე აპლოდისმენტებით და მუსიკალური საზოგადოების მხრიდან მისი შემოქმედების ადმე გულწრფელი ემოციის მოწონების გამოხატვით. ეს მას აღფრთოვანებდა, შინაგანად აძლიერებდა, სტიმულს აძლევდა და ისედაც ბუნებით ლაღ, ფხიარულ ანას სიხარულითა და ბედნიერებით ავსებდა. გეუბნებოდა, რომ მოსკოვში გატარებულმა წლებმა მისი ცხოვრება სრულად შეცვალა. გასული სასწავლო წლის დასასრულს თბილისში ჩამოსვლამდე მას კიდევ ერთხელ მოუსმინა ქალბატონმა მაყალა ქასრაშვილმა. შეთანხმება ასეთი იყო. ამ წელიწადს მოსკოვში ჩასვლის შემდეგ ქალბატონი მაყალას უშუალო მეთვალყურეობით ანა სოლო რეპერტუარის მომზადებას დაიწყებდა. მაგრამ ყველაფერი დასრულდა. ახლა გვინდა შემოგთავაზოთ ანას სიმღერების ვიდეო კოლაჟი, რომლის დასრულების შემდეგაც სცენაზე ვთხოვთ ელთარ კეცაძეს. Thank you.
რასაც რაღაც ხდება. ძალიან ძნელი არის. დაიჯერო რომ ასე ეცადა. იგზავნით ვიღაცას, მაგრამ მოხდა. მე ვარ ადამიანი, რომელსაც რამდენჯერმე ჩამიხედავს ნამდვილი სიკვდილისთვის თვალებში. არაფრის არ შემშინებია, არასოდეს არაფრის არ მეშინო და მაგრამ არის თქმე რაღაც, რაც არ შეგიძლია ადამიანს. არ შეგიძლია უდროდ სასული ადამიანი. თანაც სულ ერთია ვინ არის ეს უდროდ სასული ადამიანი. თუ შენ იცნობ ხომთლად უბედურება. ესეთებიც მქონია ჩემი ცხოვრების მანძილზე. რამდენჯერმე წასულა ჩემი ყველაზე ახლობელი ადამიანი. მე უბრალოდ ანას თანამგზავრებს მინდა მადლობა უთხრა, რომ მე დღევანდელი დღე მოხდა. მე მინდა მადლობა უთხრა, რაც ვნახე ქუთაისში, რაც ვნახე თერჯოლში. მათ როგორც ჩანს აი გულის სიღრმეში ჩაწყდათ რაღაც, რომელიც არასოდეს არ ხორცდება. ეს არის შენი ტოლის, შენი სწორის წასვლა. ჩვენთან ასევე მიდიოდა ცხოვრება კონსერვატორიაში. და მაშინ, როგორ ვიცით, ძალიან სისხლსავსე ცხოვრება იყო. ეხლა რაც მთელ კონსერვატორიაში ვოკალისტი არის, თითქმის იმდენი იყო პირველ კურსზე. ვიყავდა ერთმანეთი, ვიყავით ერთ ამბავში, მაგრამ ასეთი რამე ჩემმა კურსმა ვერ გააკეთა, როდესაც ჩვენ შორის უკეთესი ავიაკატა სოფლაში მოხვდა. გადასასვლელს და თვალწყლი დაეჯახა. საუცხო მონაცემების ადამიანი, ბარიტონი, ულამაზესი ვაჟკაცი, გადაარჩინა თავის მეგობარი, თენგიზ მერესაშვილი იყო ასეთი. ყველაზე კარგი, ყველაზე წარმატებული ჩვენ შორის. ძალიან დიდი ხანია მის შემდეგ და ანამ გამახსენა ეს. და გული დამწყდა, რომ ჩვენ მას ეს პატივი ვერ ვეცდით. მე რო გითხრათ, მაღაზი ახლობელი აღარ ხოლმე მოგატყობთ. ძალიან შეუმჩნევად ვნახე, როდესაც ის უბედურება მოუვიდა მაგათ ოჯახს. სრულიად უჩუმრად შემოვიდა ჩემში. დაამთავრა. მე ერთადერთი რაც მოგაჩირებდა, ხანდახან შევდიოდი მაგის გამებული ასამბლეას. შემთხვევით შევდიოდი სრულიად მოულოდნელად, მოუსმენდა ხოლმე და არაფერი მეტი, არაფერი. მომწონდა მაგის ხმა, მომწონდა ბავშვი, მაგის კდენა, მაგის ჩუმი სიცი. მე გაქრა. მე არ ვიცი, რატომ ვარ დამნაშავე. ეს იდე დაწერა. ჩვენთვის არა, ჩვენთვის არის დაშენებული. რა მოხდა ამ სახელმწიფოში, მე არ ვიცი. რა ხდება, ვერ ვიცი. ყველას უხარია, რომ ჩვენთან გაზრდილები მთელ მსოფლიოს აყრიანებ. ყველას უხარია ეს. მაგრამ რის ხარჯზე ხდება ეს? რატო ხდება?
ხომ შეიძლება ხუთი ამდენი, ათი ამდენი კიდევ გაიზარდოს. არა, გეგმარის სახელმწიფოში. მე ვფიქრობ, ამ გეგმამ წაევალა ამ საქართველოს სამხრეთ საქართველოს. შემთხვევით რაღაც ჩემი სურათი იყო ფეისბუქზე ჩემიშვილიშვილი დადო და ერთხეს მინაწერი ვნახე ბატონ ვილდერ ძაგენ მიმართ. ძალიან ხშირად ვწერდი ერთ მილიცანაში გაზაფხულზე მომწერა ძალიან მენატრები. უნდა ჩამოვიდე, უნდა გნახოთ. და ერთ დღესაც ჩემ გლაში გაეყარა შემოვიდე და ჩამოვეკიდე ისრაზე, მაკოცა ძალიან მიყვარხარდა, მიხარდა და გაყრა და გაყრა და გავიგებ ეს უბედურება. ძალიან დიდი მიესპარა. იმიტომ კი არა, ვიღაც წავედა, ვიღაც მოვედა. მაინც ვფიქრობ, რომ ეს არ უნდა მომხდარიყო. მე არავის არ ვსაუბრობ, არავის. მაგრამ აქრო ყველაფერი დალაგებული ყოფილა. ყველაფერი უეცადი. მე 20 დღე მეტი არ შემიძლია. სადმე ყო. ვერსა. ძალიან მეური გასტროლები მქონდა ახალგაზრდობის დროს. სადარ ყოფილი. მაგრამ აი 15 დღეს შემდეგ თავი მე მოაბეზრებელი ხო ყველაფერი. ის სილამაზე მართლა თქვენ ხო არ გონიათ სილამაზე საქართველოს გარდა არა ყველა სილამაზე ყველა რაღაცაა. მაგრამ არ არის ადამიანი არ შეუძლია. არ შეუძლია რამე გააკეთოს ადამიანს ისეთი რასაც აქ აკეთებს. ამისთვის არის დაბადებული. აქ უნდა იყოს. ამას ვიხაც ამ ხელი უნდა შეუწყოს ბაქიდან, არავინც ავედეს. აქ იყოს, აქედან წავედეს ცოტა ხანით, ჩამოვედეს თავის ქვეყანაში, სულ ვიცოდი, რომ რაღაც ტკივილი მომაქვს. და სადაც მივაბარეთ, უნდა ნახოთ. წარმოუდგენელია თუ ადამიანს ეს გარდაიცვალა ბედნიერი. მაგრამ რომ ნახოთ ის ადგილი ფერჯიმაში, სადაც ეს ბავშვი დაასახლეთ. უზარმაზარით სახელობის ქვეში. აი, ვერ გაძლებდა ეს ბავშვი ფერსად. და ჩამოვიდა და აღარა მიშიერც მხრს. იქნება იქ. მარადიდან ნეტ არ იყოს მისი ცხოვრება. Thank you.
სამამოს ესწრება ქალბატონი თამარი ვერი, რომელიც უშუალოდ იცნობდა ანას, როგორც შემოქმედებით, ისე პირველ მხარეს ჩვენ ვთხოვთ მას სცენაზე. Интересно, да, разнайдат гнесинებში ჩააბარა და უკვე
ძალიან მიჭირს საუბარი მასზე წარსულში, რომ რაღაცნაირად მის ცხოვრებაში უკვე პირაპირ ბოლოს სინათლე გამოჩნდა და რაღაც კარიერული ციცვლები დაიწყო. სწორედ მაშინ ჩაქრა მასში ყველაფერი და არ ვიცი. მინდა ვთქვა, რომ აი უნებურად მახსენდება მონანიებაში აბელ არავეთის ბოლო მონოლოგი, რომ ისაც მას შვილი გარდაეცვლება, მოიკლავს თავს. შვილი დამნაშავებაში წინაშე. ჩვენ ყველანი დამნაშავენი ვართ შინძინაში. აი რაღაცნაირად დღეს მე ამ სიტყვებს გავიმეორებ, რომ ჩვენ ყველანი დამნაშავენი ვართ. ეს ადამიანი დაუკარგეთ, შეიძლება ეს მოსკოვში რომ არ წასულიყო და რაღაცნაირად ესე ყოფეყურეს არ მოდებოდა და რაღაც იმ კორპუსებში, რაღაცა დასახლებებში არ ცხოვრა და თავის ქვეყანაში ყოფილიყო, თუნდაც მსახიობი, თუნდაც მომღერალი, შეიძლება არ ვეცილებინა თავიდან ეს ტრაგედია. ერთად მომავალი თაობები აუცილებლად თანამშრომლებს
ამას აუცილებლად დაიგებენ ნიღმიერში მყოფი ანგელოზის შესახებ, რომელსაც ჩვენ სამყაროში ერქვა ანა ბუბაშვილი და მრავალჯერ ამ დარბაში და არამარტო ამ დარბაში ავაქრიალებს ტაშს ანას სახელზე, ისევე როგორც გავაცილდეთ იგი ბოლო გზაზე, დიდი ტაშის, დიდი აპლოდისმენტების თანხლებით. და არ ვიცი, ალბათ გაყვა ჩემი ქულის ძალიან ძალიან დიდი ნაწილი, შეუხვეცებელი მომშუშებელი, გისურვებთ გამძლეობას და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ანას სახელი ყოველთვის გუხდეს, როგორც არა როგორც მომღერალი მაინდამაინც და არა როგორც პროფესიაზე, არამედ როგორც ადამიანი. ეს არის აუცილებელი, არ ვიცი, ენით გამოთქმული განძი და ბედნიერი ვარ, რომ ანა ყავდა გვერდით და ალბათ ყველა ჩემი მეგობარი კლესითვის. მადლობა.
კონცერტის დასასრულს რასაკვირველია ჩვენ ძალიან დიდი მადლობა გვინდა მოთხრათ პირველ რიგში თბილისის ვანო სარაჯიშვილის სახელობის სახელმწიფო კონსერვატორიის რექტორს ბატონ რევაზ კიკნაძეს, თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის მცირე დარბაზის მენეჯერს ქალბატონ დალი მახარაძეს გაწეული დახმარებისა და თანამდგომისათვის, ასევე ძალიან დიდი მადლობა ტექნიკურ პერსონალს, გიორგი დოროყაშვილს, გია ჩეკურიშვილს, ბატონ რეზო თურმანიძეს, თეა ტიგინაშვილს. განსაკუთრებული მადლობა სიტყვით გამომცხადებს ქალბატონ მაია გაჩეჩილაძეს, ბატონ ელდარ გეწაძეს, ქალბატონ თამარ ივერს, საღამოში მონაწილეებს. განსაკუთრებული მადლობა გუნდებს, რომლებიც ასე დაგვიდგნენ ხარში, მათ ხელმძღვანელებს, ლაშა მინოტაძეს, ომარ ბურდულს, დავით მაჭავარიანს. რასაკვირველია, ძალიან დიდი მადლობა თითოეულ თქვენგანს, ვინც მობრძანდით, ვინც გულთან მიიტანეთ ჩვენი გულის ტკივილი და კიდევ ერთხელ თქვენთან ერთად გავიხსენებთ ჩვენი საყვარელი მეგობარი ანა ბუბაშვილი, ადამიანები, ვინც ჩვენს გულში, თითოეულ ჩვენთაგანის გულში ძალიან დიდ ღრმა მწუხარებასთან ერთად დიდი სიხარულის კვალი დატოვა. ძალიან დიდი მადლობა თავად ანას. მე მინდა განსაკუთრებით ვთქვა, რომ ეს ყველაფერი გააკეთა ანა. ჩვენ არავის არაფერი გაგვიკეთებია, ეს გააკეთა ყველაფერი ანა. და კარგად მახსოვს ის დღე, როდესაც ანამ აქ ამ დარბაზში პირველი ტაში დაიმსახურა. ის იყო უსაზღვროდ ბედნიერი, სხვა შორის ერთად გასწრებოდით მე, ანას მამა და პატარა მაშინ ჯერ კიდევ ცოცხალი დათუნა ბუბაშვილი. ანა იყო უსაზღვროდ ბედნიერი და მაშინ მივხვდი, რომ ანას მთელი ოცნება დასტრიალებდა სცენას, დასტრიალებდა ტაშს. ის ამით ცხოვრობდა და ხარობდა და მინდა სწორედ ასეთი ქუხარი ტაშით კიდევ ერთხელ დაპატიჟებდოთ ანა ბუბაშვილი. დიდი მადლობა.